ერთი გვაქვს წრილა დაჭრილი, გვაქვს პიტნა წრილა დაჭრილი და გვაქვს მეორე წრილა დაჭრილი. ვუმატებ წითელ წიწაკას, ამასაც წრილა დაჭრილს და მერე ვნაყავთ ამას ყველაფერს. სახლის ნადუღია, ათავსებთ აი ამ ბლენდერში და დავაბლენდეროთ მასა. მივეთ მაწონს. ეს დავბლენდერებული მასა გადავაგვ ცალკე. ვაკეთებთ გემჟარიას ამდუღებულ წყალში. ყრით თხლად ნაჭრილ ყველს. ხის კობზეთ უნდა დავამუშავოთ კარგად. დადნა ჩვენი ყველი, გემჟალის ყველი და ახლა გადმოგვა ცალკე. წავუსვათ ახლა ამას პიტნის სუნელი, რომელიც ამზადებული გვაქვს, ცოტა მარილსაც გავაკეთებ. შიგნით დებ ნადუღს, რომ გამოვიდეს სხვანაირი გემჟალია. აი ახლა ვახლებთ